საქართველოს საგარეო უწყების ხელმძღვანელი გრიგოლ ვაშაძე უკრაინულ გამოცემისთვის მიცემულ ინტერვიუში არ გამორიცხავს, რომ საქართველოს ნატოში გაწევრიანება მოუგვარებელი ტერიტორიული კონფლიქტებით მოხდეს. ექსპერტების განცხადებით, ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან ასეთი განცხადება პირველად გაჟღერდა. მათი აზრით, თუ საქართველო ამ პრინციპით ნატოს წევრი გახდა, მაშინ მას თავის ტერიტორიებზე უარის თქმა მოუწევს. ნატოს წესდების მიხედვით კი ქვეყანა ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრი შეიძლება მხოლოდ მაშინ გახდეს, თუ კი მას ტერიტორიული პრობლემები არ აქვს. გრიგოლ ვაშაძის უკრაინული გამოცემისთვის მიცემულ ინტერვიუსთან დაკავშირებით თემატებითი კომენტარი საგარეო უწყებაშიც გაკეთდა. თუ კი ვინმე და რა თქმა უნდა ეს პირველ რიგში არის მესამე ძალა რუსეთის სახით, ასე ვთქვათ, ერთგვარ ბარიერა წარმოქმნის, წარმოშობს ან და წარმოუდგენს ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრ ქვეყნებს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის პრობლემას, არსებობს სამართლებრივი პრეცედენტი. რატომ არიან თბილისში დარწმუნებულები, რომ ალიანსი მიიღებს საქართველოს თავის რიგებში, მიუხედავად იმისა, რომ მისი ტერიტორიის ნაწილი ოკუპირებულია? იმიტომ, რომ ნატოს წევრ სახელმწიფოებს მშვენივრად ესმით ოკუპირებული ტერიტორიები, ეს არის რუსეთის მცდელობა მოიპოვოს ვეტოს უფლება, რათა საქართველო ნატოში ვერ გაწევრიანდეს. 1955 წელს სამართლებრივი პრეცედენტი შეიქმნა, როცა გერმანია ნატოში შევიდა, მისი ტერიტორიის მესამედი ოკუპირებული იყო. შეძლებს თუ არა საქართველო ნატოში გაწევრიანებას აფხაზეთსა და ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში მოუგვარებელი კონფლიქტებით? რუსეთში საქართველოს ყოფილი ელჩი ზურაბაბაშიძის განცხადებით ეს მხოლოდ თეორიულად არის შესაძლებელი. შეიძლება ჩვენ დავუშვათ ესეთი რაღაცა, რომ საქართველო მიიღო ნატოში სამართლებრივად საერთაშორისო საზოგადოებრიობის მიერ აღიარებულ მის საზღვრებში. De facto ის ვერ გააკონტროლებს ტერიტორიას. იმიტომ არ ვიცით ჩვენ რა ვითარება იქნება იმ პერიოდისათვის, როდესაც ჩვენ რეალურად აი ამ ზღვარს მიუახლოვდებით. ექსპერტთა ნაწილი ფიქრობს, რომ თუ საქართველოს ნატოში გაწევრიანება ტერიტორიული კონფლიქტების მოგვარებამდე მოხდება, მაშინ საქართველო ოკუპირებულ ტერიტორიებს სამუდამოდ დაემშვიდობება. ნატოში საქართველოს შესვლა აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის გარეშე ნიშნავს იმას, რომ საქართველო სამუდამოდ დაემშვიდობება ამ ტერიტორიებს. ნატოში შესვლა საქართველოსი დაკარგული ტერიტორიების გარეშე ნიშნავს იმას, რომ დე იურე უკვე მსოფლიო აღიარებს საქართველოს იმ ფარგლებში, რა ფარგლებშიც იგი შევა ნატოში. მე ვაშაძის კრიტიკას ნამდვილად არ დავიწყებ, იმიტომ რომ ის ვერ იწყოდა, მაგრამ ვფიქრობ, რომ ვაშაძის ნათქვამში უკან გამოჩნდა ხელისუფლების დღევანდელი უსუსური მდგომარეობა ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისთან მიმართებაში. ნატოს ჩიკაგოს სამიტის დასრულებისთანავე საქართველოს პრეზიდენტმა განაცხადა, რომ 2014 წლისათვის ნატოს მომდევნო სამიტზე ალიანს გაუჭირდება იმის ახსნა, თუ რატომ არ იღებს საქართველოს საკუთარ რიგებში.